say hello, like, بولس ყველაზე მეტად ვისაც ელოდებით ახლაც მექსიკელებისთვის არადამახასიათებელი ჰენდსონ გარეგნობა გაქვთ მაგალითად ასე ფიქრობს ელენე She told me about this გოგოებს როგორი გერიათ მართლა მაინტერესებს ალბათ აქაც არის სხვა ესეთი რაღაცა ბრედ პიტული ადამიანები როგორი გერიებენ გოგოებს არა სწორედ ამიტომ მიიპყრო ყურადღება. მიხვდი რომ მექსიკელების ბრედ პიტია, თუმცა არა მექსიკელების, ის კუბელია. და მისი ნამდვილი სახელი და გვარი გუტიერეს ლევია. მამინაცვალმა, რომელიც დისიდენტი იყო 15 წლის, უილიამი ფლორიდის შტატში გადაიყვანა ემიგრანტის სტატუსით. ბიზნეს ადმინისტრირებაზე უნდა ჩაებარებინა, მაგრამ მისი გეგმები მოულოდნელმა შეხვედრამ შეცვალა. მე ვერასოდეს წარმოვიდგენდი, რომ ქვეყნიდან წამოსვლა მომიწევდა. რადგან როდესაც 5 წლის ვიყავი, საცხოვრებლად მაიამიში გადავედი. მომწონდა სცენა და მომწონდა სამსახიობო ხელოვნება. მაგრამ ამ ყველაფრისგან ძალიან შორს ვიყავი. თუმცა ცხოვრებამ ნელ-ნელა ყველაფერი ჩემს სასიკეთოდ შეცვალა. ესტრადაზე შევხვდი ისეთ ადამიანს, რომელმაც მექსიკაში ჩამოსვლა და აქაურ სერიალებში მონაწილეობის მიღება შემომთავაზა. და მოკლედ, ყველაფერი ეს, რაც მოხდა ჩემს ცხოვრებაში, ჩემთვის ძალზედ მოულოდნელი იყო. არ მჯეროდა, რომ ეს ხდებოდა. რთული დასაჯერებელი იყო, რომ ვაკეთებდი იმ საქმეს, რომელიც მსიამოვნებდა და თან ყველაზე კარგად გამომდიოდა. პუბლიკა კმაყოფილი იყო და სწორედ ეს ნიშნავს წარმატებას, არა? ამიტომაც შემიძლია გითხრათ, რომ ის ადამიანი, რომელმაც აქ ჩამომიყვანა, უზომოდ დამეხმარა და ის ფაქტიც, რომ ხალხის სიყვარულს გრძნობ, ჩემთვის ძალიან სასიამოვნოა. რამდენჯერმე ვცადეთ და არ გამოგვივიდა იმაზე საუბარი, რომ მისი გარეგნობის წყალობით მოდელიც კი იყო. უნდა და მუდმივად მადლობები ეხადა ხალხისთვის თანადგომის და სიყვარულის გამო, რამაც მასზე ცოტა იყოს თავმდაბლის შთაბეჭდილება დატოვა. პირველ რიგში მადლობელი უნდა იყო იმისათვის, რომ ხალხს უყვარხარ. ხალხი გამოხატავს სითბოს და მათ მოსწონთის საქმე, რომელსაც შენაგეთ. საბოლოოდ ეს ყველაფერი ხომ მათთვის გეთდება. ჩემი აზრით, ჩვენთვის, როგორც მსახიობებისთვის და ადამიანებისთვის, ეს საუკეთესო საჩუქარია. ადამიანებს რომ უყვარხარ, ეგ არის საჩუქარი. ჩემი აზრით, ხალხის მიერ გამოხატული სიყვარული ძალიან ლამაზია. ჩვენ, როგორც მსახიობებს, ყველაზე მცირედი რაც შეგვიძლია გავაკეთოთ ისაა, რომ ამ სიყვარულისთვის მადლობა უთხრათ და დაუბრუნოთ ეს სიყვარული. როგორც საშუალება იქნება, თუ ფოტოს გადაღება უნდათ, იყოს ფოტო. თუ ჩახუტება უნდათ, მაშინ ჩავეხუტოთ. თუ ქოცნა უნდათ, ვაქოცებთ. არა? გამიჩნდა სურვილი სწორედ ამ სახიობისთვის მეკითხა, რამდენად მოსწონს ის სერიალი, რომელშიც მონაწილეობას იღებს. რამდენად არ არის სცენარი მარტივი და ისტორია ბანალური. აი პასუხიც. ისტორია? ძალიან ლამაზი ისტორიაა. ჩემი აზრით, ასეთი უნდა იყოს ტელესერიალის ისტორია, რათა ხალხს მოეწონოს. ასე არაა? დიახ, ხანდახან გვინდა, რომ უფრო დახვეწილი კინემატოგრაფიის ფარგლებში ვიმუშაოთ. მაგრამ ტელესერიალების აუდიტორიას ეს არ მოეწონება, ხომ ასეა? ჩემი აზრით, ეს ისტორია ტელესერიალისთვის კლასიკურია. და რაც შეეხება ჩემს პერსონაჟს, ჩემი პერსონაჟი ცვლილებებს განიცდის. თავიდან ის სულ სხვანაირია, მერე ოდნავ იცვლება და სხვა დონეზე გადადის. ახლა სწორედ ამ პერსონაჟს ვამუშავებთ. თავიდან ის მექალთანია, გოგონები აქეთ დასდევენ. ისიც მომხიბლავია, ქალებს აჯადოვებს. ტიპიური ესეთი ბიჭია, რომელთანაც გოგონებს ყოფნა. სოლი ხოსტე შვილები. მათი ცხოვრება რაღაცით გავს ჰოლივუდის წყვილის ცხოვრებას. ხვდებით ალბათ, ვისაც გულისხმობ. ერთი გამონაკლისია. უილიამის მეუღლე მსახიობი არაა. ისინი ხშირად არიან პაპარაცების მსხვერპლები, მაგრამ ეს მსახიობი თითქმის არასოდეს გახვეულა სკანდალში. ჩემთვის ჩვეულებრივი დღე ასეთია. მაგალითად, დღევანდელი დღე. მე ვმუშაობ და ძალიან სიამოვნებს. მაგრამ, როდესაც გამომიჩნდება ისეთი დღე, როცა არ ვმუშაობ და უსაქმოდ ვარ, ვცდილობ ვიყო შვილებთან ერთად და მაქსიმალურად მეტი დრო გავატარო მათთან. თუ საშუალება მოქვს, კინოში მივდივართ. ვუყურებთ ფილმებს. ძალიან მიყვარს კინო და სახლში მშვიდად ფილმების ყურება. მიყვარს თავისუფალი დროით ტკბობა. როდესაც შენთან მხოლოდ ახლობლები არიან, ძალიან სასიამოვნოა. რადგან არის მომენტები, როცა საქმე ცუდად მიდის და ახლობლები ყველაზე მეტად გიდგანან გვერდში. მე ვცდილობ დრო მშვიდად გავატარო, რადგან ასეთი ცხოვრება ძალიან დამღლელია. ძალიან ბევრ ხალხთან გიწევს ურთიერთობა. უამრავი საქმე გაქვს. ხანდახან 8 საათი შეუჩერებლად მუშაობ. ეს ფსიქოლოგიურად ძალიან მოქმედებს და ამიტომაც თავისუფალ დროს სიმშვიდეში ვატარო. ვუყურებ ფილმებს და ვჭამი მსაჭმელს, რომელიც არ მასუხებს. მოკლედ, ძირითადად ოჯახთან ერთად ვარ.
ბოლოს შევა უილიამისგან. Yes, great. Yeah.